33 წლის მარტოხელა კაცის მძიმე ყოველდღიურობა და ბრძოლა არსებობისთვის. Კიყვებით გიორგი ახვლედიანზე, რომელიც ქობულეთში თავისუფლების ქუჩაზე სიცოცხლისთვის სარისკო სახლში ცხოვრობს. Შენობის კედლები ნელ-ნელა იბზარება, სივრცე განსაკუთრებით საშიში უამინდობისასაა. Ახალგაზრდას ერთადერთი თვიური შემოსავალი 60-წლიანი შემწეობა აქვს. Დაეხმარება თუ არა მუნიციპალიტეტის მერია ადგილობრივს, სალომე უსტალიშვილი არკვევდა. Სახლი რომელშიც 33 წლის კაცი მარტო ცხოვრობს გადაჭარბებული არ იქნება თუ კი ვიტყვით რომ თავზე ენგრევა. Შენობას მთელი არც კედლები აქვს და არც ფანჯრები. Აქ გაუსაძლისი მდგომარეობა წვიმის დროს იქმნება, რადგან საცხოვრებლის ყველა კუთხიდან წყალი ჩამოდის. Ენგრევა გამოიწვია სახლის უყურადღებობა. Dacă nu ar socialul în conda, ar apelul în conda, socialul în tamenișnă, Imanișul de care sunt la mașină de iutată, mașină când au zdat la mine. Gheorghe Ahludian s-ar țăcupa să vorbească cu tehnica gacinia. Israț irt utah și iau cu sațoli, magida de patara garada. Tuile, ițian, tabire. S-a întrebat ce va gheorghe. Aha, mecem, s-a muțlat, mi-a pancerat și eu s-a luat polidavago, s-a hurat gata, a fost rău, mi s-a muțlat, mi-a popnit. Ახალ გაზრდა ბიჭო, ჩაცმა მინდა და ხუბა მინდა, წასვლა მინდა, მოსვლა მინდა, ვერსად ვერ მივდივარ. Ძალიან გაჭვიდა მსავლობა და ვერსად ვერ მივდივარ, იმიტომ რომ არ ვიცი, ვერ მივდივარ, წასვლა მინდა, ვერ მივდივარ, არ ყოფნის ეს 60 ლარი. Არსებობისთვის ერთადერთი თვიური შემოსავალი სახელმწიფო შემწეობა 60 ლარი აქვს. Მარტო ხელაკაცი გვიყვება, რომ მისი გაუსაძლისი ყოფის შესახებ ქობულეთის მერიაში კარგად იციან. Ნახმარებისთვის მერს რამდენჯერმე მიაკითხა, თუმცა უშედეგოდ. Ბოლო განცხადება რამდენიმე თვის წინ სახურავის შეკეთებისთვის დაწერა. Როგორც თავად ამბობს, რეაგირება არც ამ უკანასკნელ თხოვნას მოჰყოლია. 60 ლარს ვღებულობ თვეში. Oberde tweet-ში მერიცხება და თვიდან თემდე ის 60 ლარი უნდა გადავანაწილო ინტერნეტზე და ბანკის ფულზე. Ხელისუფლებას თხოვ რომ მომაქციონ ულატხება შეძლების დაგვარად ახლა მე ძალიან ბევრ ამის აღვიწყო ან სახლი სახურავი გამომცვალო ნორმალურად და თუ შესაძლებელი იქნება ერთი ოთახი რომ მომეწყონ ადამიანურ პირობებში. Მეც არაფერს არ ვიცი რომ თქვენ კიდეც ხედავთ რომ ამ მდგომარეობა ჩემს სახლში და მინდა რომ შეძლების დაგვარად რომ ერთი ოთახი მაინც რომ მომეწყო. Თუ არ საშუალება არ იქნება კონტეინერი თუ რაღაც არის ის რომ ჩამიდგან ეზოში და ეგ შევიდე და ეგ ვიცხოვრო. Ქობულეთის მერიაში კითხვებზე პასუხების მისაღებად კამერების წინ დადგომა არავინ ისურვა. Უწყებაში მხოლოდ წერილობით განმარტეს, რომ სახურავის შეკეთებისთვის ხარჯთა ღრიცხვა მზადდება და შესაბამისი სამუშაოები უახლოეს პერიოდში დაიგეგმება. Ქობულეთში თავისუფლების 12 ნომერში მცხოვრები გიორგი ახვლედიანის მდგომარეობას მერია სწავლობს. Პირველ ეტაპზე სახურავის ხარჯთა ღრიცხვა მზადდება და უახლოეს პერიოდში დაიგეგმება შესაბამისი სამუშაოები. Როდის ან რა დრო დასჭირდება სახურავის შეკეთებას ეს ვერ გავიგეთ. Საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურისგან ამომწურავი პასუხები ვერ მივიღეთ. Გვითხრეს, რომ მუნიციპალიტეტში სოციალური სახლის მშენებლობა დაიწყო და ეტაპობრივად ყველა საჭიროების მქონე ოჯახი საცხოვრებლით დაკმაყოფილდება.